მოსაცდელი კი ხალხს ვერ იდევს. თუმცა ყველას ყურადღება ახლა ერთი სექსუალური კონკურსანტისკენ არის მიმართული. მაშ ასე შემდეგი. რა ქვია? მარი ბაბურთა. ვარ მოცეკვავე, ჩემი სტილი არის go-go dancer და ვცეკვავ სხვადასხვა კლუბებში. ეს ნამდვილი გაქვს თუ 7 წელი მაქვს. 7 წელი მაინტერესებს. 1, 2, დანარჩენი. მე 6 ცოტა ისეთ ადგილას არის ჯერ. გამარჯობათ. მოგესალმებით, განსაკუთრებულად. აი ეს თეძოებზე რა ჩანს? ტატუები. ძალიან მაგარი ტატუები გაქვს. მადლობა. მე 6 რო ცუდ ადგილზე აქ, იცი? ახლა შეგიძლია მოხვიდე აი სცენასთან. ნახე გახურდენ, აი ბიჭები, ნახე გახურდენ. აა, შო. ძალიან მაგარი ტატუ აქვს, აი ნამდვილად. რას გვიმღერებ, გითხარი? Britney Spears Toxic. Okay. Baby, can't you see I'm calling? A guy like you should wear a warning. It's dangerous. I'm falling. მე მგონი მე-6 ტატუ დავინახე. Down, it's in the air and it's all around. Can you feel me now? აბუნია მოეშვა. აბუნია ძალიან მოეშვა. ხელები და I'm on a ride. You're toxic. I'm slipping under. Taste of a poison paradise. I'm addicted to you. Don't you know that you're toxic? You're toxic. I'm slipping under. Taste of a poison paradise. I'm addicted to you. Don't you know that you're toxic? იქ ამან აიწყვიტა, იქ ხომ აიწყვიტა. Love it now. I think I'm ready now. Introduction now. With the love it now. I think I'm ready now. ვერ გავიგე დარბაზი ვის უკრავს და სხვანაირად არ გამიგო, მაგრამ შეიძლება ეგ მოსაცმელი რომ გაიხსნა, შიგ ძალიან საინტერესო რაღაცა ჩანს, ისე ნახევრად ჩანდა. აა? გაიხადა ბაბეტა. შეაფასე გიორგი. გიორგი, ეფექტს ახდენ, მაგრამ პირველ რიგში ვიზუალით. მაგრამ არ არის ეს საკმარისი, ეს მაინც მუსიკალური პროექტია. მე მგონი რომ ჯობია გააგრძელო შენი საქმე, იმუშაო შენ ვოკალზე და ისევ მოხვიდე ჩვენ სიამოვნებით კიდევ გნახავთ და მოგისმენთ. გნახავთ. ჩემთვის სიმართლე გითხრა, ცოტა ეს იმიჯი ცოტა ვულგარულია. გასაგებია. ჩემთვის არ არის შენი იმიჯი ზედმეტი, მაგრამ შენ უკეთ ცეკვა ვიდრე მღერი და უფრო ლამაზი ხარ ვიდრე ცეკვა. მოდი დავიწყოთ შეფასება, სტეფანე, შენგან დავიწყოთ. მე ვამბობ კის. მე ვამბობ არას. სოფომ თქვა არა. ძალიან მომწონ ხარ, მაგრამ მეც გეუბნები არას. მინდა რომ მართალი დავრჩე. გასაგებია. ბაბეტა, მე გეუბნები კის, მაგრამ ვეღარ გადაგარჩენ. ქალებმა დაგღუპეს. არა. ქალებმა დაგღუპეს. გააჩაგრეს ლამაზი და სექსუალური ბაბეტა. სამწუხაროდ შენ არ გაქვს სამი კი. არა უშოს, მაინც დიდი მადლობა, რომ აქ ვარ და თქვენ გხედავთ. მიყვარხართ. მეორე ტურში ვერ გადავიდა, თუმცა სექსუალურ ბაბეტას არ მოუწყენია.